Ირაკლი ღარიბაშვილი აგრესადებული რეიდების გამო მოსახლეობას ბოდიშს უხდის. Ministris განცხადებით ეს არა რეიდები, არამედ პრევენციული ღონისძიებები იყო, რომლის შედეგადაც უკანონო იარაღი და ნარკოტიკული საშუალებები ამოღებული. Რომ ეს ეგრეთ წოდებული რეიდი არ ყოფილა რეიდი, ეს იყო ჩვეულებრივი გამკაცრებული პრევენციული ღონისძიებები, რომელიც ჩვენ გავატეთ ერთკვირიანი პრევენციული ღონისძიებები. Ამასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე ორჯერ გავაკეთეთ განმარტება. ერთი გუშინ და ერთი დაახლოებით ერთი კვირისი. ჩვენ გავმართეთ, აქ კიდევ ერთხელ მინდა რომ აბსოლუტურ გულწრფელად ბოდიში მოუხადო საზოგადოებას შექმნილ უხერხულობის, მაგრამ აქ მინდა დავამატო რომ ჩვენს მიერ გატარებული პრევენციული ღონისძიებები ემსახურებოდა ისეთი მძიმე დანაშაულების გამოვლენას და ჩვენ ის გავაკეთეთ დახვეთას, თუმცა პრევენციას როგორიც არის. დიდი რაოდენობით ცივი და თესასური იარაღის ამოღებას, ნარკოტიკული საშუალების გამოვლენას და სხვა.